ბიუჯეტის პროექტში ასევე წერია, რომ მომავალ წელს მევენახეობა-მეღვინეობის დარგის განვითარებაზე დაფინანსება 13 მილიონი ლარით გაიზრდება 97 მილიონ ლარამდე. ღვინის სექტორის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მთავარი პრობლემა საბიუჯეტო თანხის მიზანმიმართულობაშია. უბრალოდ მიზანმიმართულობაში. დარგის წარმომადგენლები ასევე ამბობენ, რომ საექსპორტო ბაზრები დივერსიფიცირებული არ არის, არც ღვინის წარმოებაში არსებული ხარვეზები გვარდება იმ თვალსაზრისით, რომ მოხდეს დივერსიფიკაცია ჯიშების და უფრო მოთხოვნადი ყურძენი იყოს მოყვანილი. ელენე ბეინზე გვერდება თემის დეტალებით. ელენე, რამდენად არის მიზანშეწონილი გავზარდოთ გადასახადის გადამხდელთა ფულის ხარჯვა მევენახეობის განვითარებაზე იმ ფონზე, როდესაც სუბსიდირების პრაქტიკა მათ შორის რეალურად განვითარებას კი არ უწყობს ხელს, არამედ პირიქით დარგს განვითარების საშუალებას არ აძლევს? ანა, მიმდინარე წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დაფინანსება 688 მილიონი ლარით განისაზღვრა, როგორც ბიუჯეტის პროექტშია გაწერილი. გამოყოფილი თანხიდან 97 მილიონი ლარი მევენახეობა-მეღვინეობის დარგის განვითარებას მოხმარდება. აღსანიშნავია, რომ ამ მიმართულების დაფინანსება დაახლოებით 13 მილიონ ლარამდე იზრდება. თავად ღვინის სექტორის წარმომადგენლების შეფასებით, მთავარი პრობლემა, როგორც წესი, საბიუჯეტო თანხის მიზანმიმართულ ხარჯვაშია, მით უფრო იმ ფონზე, რომ დარგში კვლავ პრობლემაა ბაზრების დივერსიფიცირება. ღვინის წარმოებელი კომპანიებისთვის სახელმწიფოს განსაკუთრებული ჩართულობა სწორედ ამ მხრივ არის მნიშვნელოვანი. სექტორში კვლავ ღვინის ხარისხის გაუმჯობესებაზე, ყურძნის ჯიშების გამრავალფეროვნებაზე და გამოყოფილი თანხების შესაბამის ინფრასტრუქტურაში ინვესტირებაზე საუბრობენ. მცირე და საშუალო მარნებისთვის კი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მარკეტინგული ღონისძიებებია, რომელიც ქართული ღვინის შესახებ ცნობიერების ამაღლებას და მათი ღვინის რეალიზაციას შეუწყობს ხელს. ღვინის სექტორში აცხადებენ იმასაც, რომ ყველა ეს ნაბიჯი დარგის მდგრად განვითარებას, გრძელვადიან განვითარებას განაპირობებს, შედეგად კი დაზოგავს სახელმწიფო რესურსებს, რომელიც ამჟამად ძირითადად მხოლოდ ყურძნის სუბსიდირებაზეა მიმართული. უნდა გაიზარდოს ქართული ღვინის ექსპორტი და მეტად დივერსიფიცირებული უნდა გახდეს სხვადასხვა ქვეყნებისათვის, განსაკუთრებით დასავლეთის ბაზრებისათვის, სადაც საკმაოდ კარგი პროგრესი გვაქვს, მაგრამ კიდევ უფრო მეტი საშუალებაა და რაც უფრო მეტად გაიზარდება იქ ღვინის დაყიდვა, მით ნაკლები წნეხი იქნება შემოდგომაზე რთელის თვალსაზრისით სახელმწიფო ბიუჯეტიდან თანხების გამოყოფის. თუ აი ამ თანხებს დიდწილად გადავიტანთ იმ მარკეტინგულ ღონისძიებებში, როგორც ციკლი ასევე ქართული ღვინის ცნობადობის გაზრდა, სხვადასხვა ღონისძიებების ჩატარება იქ თუ აქ ადგილზე საქართველოში, ძალიან დიდი პერსპექტივაა და საშუალებაა გაზრდის მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს სწორი აქცენტების, ნიშური პროდუქტების განვითარება, მოხდეს მაღალი ღირებულების ჯიშების და მაღალი ღირებულების ღვინის დამზადება, რომ შემდეგ იგივე სერტიფიცირებაში ინვესტირება, რომ ევროკავშირის ბაზრებზე ქართული ღვინო იყოს კონკურენტული, კონკურენციაში შევიდეს სწორედ იგივე საფრანგულ და იტალიურ მაღალი ღირებულების ღვინოებთან, რომ ესე რომ ვთქვათ, ამ დარგში მოხდეს გადანაწილება მუდმივად სუბსიდირებადი ქაწითელის და ქაწითელის ჯიშიდან, მოხდეს უფრო მაღალი ღირებულების ჯიშების დახმარება ან პოპულარიზაცია. თუ კირთველის სუბსიდირების ნაწილს გადავხედავთ, წლიდან წლამდე გაზრდილი ხარჯებისა და ჭარბი ჩასაბარებელი მოსავლის გარდა პრაქტიკულად არაფერი იცვლება. მთავრობის გადაწყვეტილებით მიმდინარე წელს რაჭა-ლეჩხუმსა და ქვემო სვანეთის რეგიონში ალექსანდროულის ან მუჯურეთულის ჯიშის ყურძნის შესყიდვისას ღვინის კომპანიები სუბსიდირების სახით 4 ლარს მიიღებენ. სანაცვლოდ კი კომპანიებმა 1 კილოგრამ ყურძენში ფერმერებს 7 ლარი უნდა გადაუხადონ. მეღვინეობის ნაწილი ამბობს, რომ სახელმწიფო ხელს უწყობს არასაბაზრო ის დადგენას. ყოველწლიური დარგის სუბსიდირება კი მეღვინეებს მოტივაციას უმაღლებს, რომ უფრო მეტი ვენახი გააშენონ, შედეგად კი ჭარბი მოსავალი და მეტი შემოსავალიც მიიღონ. საბაზრო ეკონომიკა არეგულირებს ფასებს თვითონ და ეს არ შეიძლება გეგმიურ ეკონომიკასავით იყოს, რომ ფასები ვიღაცამ დაარეგულიროს. ამ შემთხვევაში მწარმოებლები მოითხოვენ ამ ფასს, ეს ხალხი სავარაუდოდ ამ ფულით კიდე გააშენებს ვენახებს და ხვალ ეს პრობლემა კიდე უფრო დამძიმდება. თუ საწარმოები არ არიან მზად 3 ლარზე მეტი გადაიხადონ, ესე იგი ამ ნედლეულის რეალური ღირებულება არის 3 ლარი. კომუნისტურ პრაქტიკას ვერ გავწდით და მწარმოებლები, ყურძნის მწარმოებლები მაგალითად აშენებენ ვენახს და გონიათ, რომ სახელმწიფო ან ღვინის სააგენტო ან რომელიმე ღვინის ქარხანა ვალდებული არ ეს მიიღოს.
რაც შეეხება უკვე კახეთში მიმდინარე რთველის პროცესს და სუბსიდირებას, სოფლის მეურნეობის მინისტრის ოთარ შამოგიას განცხადებით, ყურძნის მოსავლის 80% უკვე გადამუშავებულია, მევენახეებმა კი დაახლოებით 230 მილიონ ლარამდე შემოსავალი მიიღეს. შეგახსენებთ, რომ 2022 წლის რთველი სუბსიდირებაზე ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა შესაძლოა 160 მილიონ ლარამდე გაიზარდოს, გადასახადის გადამხდელებს კი გასულ წელთან შედარებით მიმდინარე წელს რთველი სუბსიდირება 22 მილიონი ლარით მეტი დაგვიჭდება. აქვე გეტყვით იმასაც, რომ უკვე 14 წელია დარგი მუდმივი სუბსიდირების ქვეშ არის.